საღამომშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღობა გვიყურებთ ეპიროს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ჰერეთის და ციტრუსის საშუალებით. მთავრობამ 5.6 მილიონი ლარის საწოლ ფონდის მობილიზებაზე გააფორმა ხელშეკრულებები, კერძოდ სახელმწიფო შესყიდვების ეროვნულის აგენტოს ვებ გვერდზე გამოქვეყნდა განცხადება, რომლის თანახმადაც სოციალური მომსახურების სააგენტომ კლინიკებთან უკვე დადო ხელშეკრულებები საწოლ ფონდის შეძენის თაობაზე. განცხადების თანახმად შესყიდული საწოლების ადგილები თბილისსა და ქვეყნის სხვა რეგიონებშია გადანაწილებული, მათ შორის ყველაზე დიდი 1.1 მილიონის ხელშეკრულება ჯანდაცვის სამინისტრომ წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის მრავალპროფილიან კლინიკურ საავადმყოფოსთან გააფორმა. Რამდენიმე დღის წინ ხელისუფლებამ დაანონსა, რომ COVID-19-ის მართვაში სადაზღვეო კომპანიები ჩაერთვებოდნენ, იყო შეხვედრა ჯანდაცვის მინისტრთან, სექტორი კონკრეტულ გაიდლაინებს ელოდა. დღეს კი ეკატერინე ტიკარაძემ საკოორდინაციო სხდომის საბჭოს სხდომის შემდეგ განაცხადა, რომ სადაზღვეოები უკვე დღეიდან ჩაერთვებოდნენ COVID-ის მართვაში. ელენე გოგბერაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ელენე, საღამომშვიდობის. იციან თუ არა კონკრეტულად გაიდლაინები კერძო სადაზღვეო კომპანიებმა, რომლის მიხედვითაც უნდა ჩაერთონ უკვე COVID-19-ის მართვაში? ბექა, ჯანდაცვის სამინისტროს ან კერძო სექტორს ბოლო პერიოდში აქონდა კომუნიკაცია, თუმცა დღეის მდგომარეობით არც ერთ სადაზღვეო კომპანიას ჯანდაცვის სამინისტროსგან არ აქვს კონკრეტული გაიდლაინი, თუ როგორ უნდა ხელმძღვანელონ მათ COVID-19-ის მართვის პროცესში. დღეს, როგორც მოვისმინეთ, ჯანდაცვის მინისტრმა საკოორდინაციო საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა განცხადება. ეკატერინე ტიკარაძემ თქვა, რომ COVID-19-ის მართვის პროცესში კერძო სადაზღვეო კომპანიები ჩაერთვებიან უკვე დღეიდან, თუმცა, როგორც უკვე გითხარით, არც ერთი სადაზღვეო კომპანია ამ დროისთვის არ ფლობს ოფიციალურ ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტროსგან, როგორ უნდა მოხდეს COVID-19-ით ინფიცირებული პაციენტების მართვა მათი მხრიდან. მოდით მაყურებელს მოვასმენინოთ მინისტრის დღევანდელი განცხადება, შემდეგ კი მაყურებელი მოისმეს კერძო სექტორის პოზიციას. სადაზღვეო ოჯახის ექიმები დღეიდან ჩაერთვებიან COVID-ის მართვაში. ვინაიდან ჩვენი მოქალაქეები საკმაოდ მაღალ ანაზღაურებას იღებდნენ თავიანთ დაზღვევაში და შესაბამისად ეს ვალდებულება ყველა სადაზღვეოს გააჩნია და ყველა იმ ოჯახის ექიმს, ვინც ამ პროგრამაში არის ჩართული. ჩვენ დღეს ვესაუბრებთ სადაზღვეო ბაზრის ყველაზე მსხვილ მოთამაშეებს. არც ერთ კომპანიაში ოფიციალური გაიდლაინები სამინისტროს მიწოდებული არ აქვს. დღეს ჩავწერეთ Global Benefits Georgia-ს ხელმძღვანელი ნინა კობახიძე, რომელიც ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ გასულ კვირას ჯანდაცვის სამინისტროს არ მიღწეული შეთანხმების შესაბამისად გადაწყდა, რომ კერძო სადაზღვეო კომპანიების ჩართვა მოხდება COVID-ინფიცირებული პაციენტების ბინაზე მართვის პროცესში. თუმცა, როგორ უნდა მოიქცეს კერძო სადაზღვეო კომპანია იმ შემთხვევაში, თუ მოხდება პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმება, ამის შესახებ ოფიციალური პროტოკოლი ჯერ არ არის ცნობილი. შესაბამისად არ არის ასევე ცნობილი რა გაიდლაინით უნდა მოხდეს პაციენტების მართვა უშუალოდ ბინაზე. როგორც ნინა კობახიძე აცხადებს, სადაზღვეო კომპანიების პოზიცია, რაც ასევე შეთანხმებულია ჯანდაცვის სამინისტროსთან, რომ COVID-ინფიცირებამდე კერძო სადაზღვეო კომპანია დაზღვეულთა მიერ გაწეულ ხარჯებს არ ანაზღაურებს. საუბარია დადასტურებული შემთხვევების ბინაზე მართვაზე, რომლებსაც განახორციელებენ სადაზღვეო კომპანიების მიერ დაკონტრაქტებული ოჯახის ექიმები, რომლებიც ასევე გათავისებულები არიან სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებში და უკვე დიდ ბევრი წელი ემსახურებიან ჩვენ დაზღვეულებს. აქ არის საუბარი მსუბუქი პაციენტების მართვაზე ბინაზე და ასევე ჩვენ ველოდებით უკვე სრულდება ეს პროცესი, იმ პროტოკოლს, როდესაც პაციენტის დამძიმებისთან უფრო მეტად დამძიმების შემთხვევაში როგორ მოხდება ამ პაციენტების გადამისამართება და ტრიაჟი, ეგრეთ წოდებული. რაც შეეხება დადასტურებამდე შემთხვევებს, ბუნებრივია ამაში ჩვენ ვერ ჩავერთვებით. გადამზადება ოჯახის ექიმების ჯერ არ დაწყებულა და ველოდებით სწორედ ამ გაიდლაინს. 112 ტექნიკურ დეტალების, ესე ვთქვათ, ხაზი მიმდინარეობს. სავარაუდოდ დღეს უკვე კიდე ერთი ზარი გვაქვს განუწყვებასთან და ალბათ დასრულდება დღის ბოლომდე. ყვალიდან უკვე შესაძლებელი გახდება უფრო კონკრეტულად წამლების დანიშნა იქნება ეს, თუ სხვადასხვა ტიპის მართვა უფრო აქტიურად ჩაერთონ ოჯახის ექიმები ამ პროცესში. სავარაუდოდ ჯანდაცვის სამინისტრო, როგორც უკვე მოისმინეთ, ოფიციალურ პროტოკოლს კერძო სადაზღვეო კომპანიებს დღის ბოლოს ან თუნდაც ხვალ გაუგზავნის და მას შემდეგ, რაც კერძო სადაზღვეო კომპანიებს ეცოდინებათ რა გაიდლაინით უნდა მოხდეს COVID-ინფიცირებულთა მართვა უკვე ბინაზე ოჯახის ექიმების მხრიდან, სწორედ ამის შემდეგ დაიწყება ექიმების გადამზადების პროცესი. ბექა,
მადლობა ელენე გოგბერაშვილს. განაგძობ საქმის კურსს დღის სხვა თემებით. თბილისის მერია პანდემიით დაზარალებული მოქალაქეებისთვის გადამზადების და დასაქმების ხელსაწყობის პროგრამას იწყებს, რაშიც წლის განმავლობაში თბილისის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან მილიონ ლარამდე დაიხარჯება. პროგრამის დეტალებზე, რომლის პრეზენტაციაც დღეს შედგა, ანუ კაჯოხაძის სიუჟეტი ნახოთ. Თუ პანდემიის გამო სამსახური დაკარგეთ, თბილისის მერია გადაგამზადებთ და დასაქმების შესაძლებლობას მოგცემთ. პროგრამის ფარგლებში პროფესიული სასწავლებლები ჩაერთვებიან და პროექტის მონაწილეებს გადაამზადებენ. პროგრამაში მონაწილეობა შეიძლება მინიმუმ 18 წლის მოქალაქეს, რომელიც თბილისშია რეგისტრირებული და წარმოადგენს პანდემიის პერიოდში სამსახურიდან გათავისუფლების ცნობას, ან ამავე პერიოდში სახელმწიფოს მიერ გაცემული ფინანსური დახმარების ცნობას. ბიუჯეტიდან კი აღნიშნულ პროგრამაზე მილიონ ლარამდე დაიხარჯება. ფონი არის მძიმე პანდემიიდან გამომდინარე, თუმცა ჩვენ ჰქონდა კომუნიკაცია კომპანიებთან და ისეთ მიმართულებებს დავაფინანსებთ, ასე ვთქვათ, რომლებიც არის მოთხოვნადი. ეს არის სამშენებლო მიმართულება, სხვადასხვა სპეციალობები, რომელიც მოთხოვნადია, IT მიმართულება, დიზაინი და სხვები, ანუ მოთხოვნადი, ამჟამადაც მოთხოვნადი პროფესია. ჯამში წელიწადში ჩვენ დაახლოებით მილიონ ლარს დავხარჯავთ გადამზადებას. და კი, და ბუნებრივია, თუ დარჩება მოთხოვნა, მომავალ წელსაც გავაგრძელებთ ამ პროგრამას. პროგრამი დაინტერესებულ პირებს რეგისტრაციის გავლა ონლაინ პლატფორმა დასაქმდი ჯიზე შეეძლება, სადაც გარდა რეგისტრაციისა კერძო სექტორს ასევე შესაძლებლობა ექნება ისეთ კადრებზე მოთხოვნა დააფიქსიროს, რომლის საჭიროებაც კომპანიაში იმ დროისთვის იქნება. სწავლება სახელმწიფო პროფესიული კოლეჯების ბაზაზე წარიმართება და 15 ნოემბრიდან დაიწყება. მოკლევადიანი სასწავლო პროგრამის ხანგრძლივობა კი 2 თვე იქნება. პროექტში მონაწილეობა მოქალაქეებისათვის არის სრულიად უფასო, ხოლო შემდეგ კერძო კომპანიები უკვე თავიანთი, ასე ვთქვათ, ინტერესების შესაბამისად იქნებიან ჩართულები, ისინი დაასაქმებენ იმ ადამიანებს, რომლებსაც ექნებათ ის პროფესიული ჩვევები, რომელსაც პროფესიული სასწავლის მეშვეობით ჩვენ მათ შევძენთ. პროგრამისთვის შეიქმნა სპეციალური ვებგვერდი, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს მოქალაქეს, პროფესიულ სასწავლებელსა და კომპანიას, შესაბამისად მუდმივად ხდება ინფორმაციების განახლება. იქამდე სანამ პანდემიურ რეალობაზე გადავაწყობოდით პროგრამა, ისწავლე და დასაქმდე თბილისის მერის მხარდაჭერით, როგორც აღმოჩნდა, ისედაც ხორციელდებოდა. არსებობს სტატისტიკაც. გასულ 2018-19 წლებში პროგრამის კურსდამთავრებულთა რაოდენობამ 2100 ადამიანი შეადგინა, საიდანაც 1800 დასაქმდა. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ პროგრამა მასში ჩართული ბენეფიციარების 80%-ის დასაქმება შეძლო, თბილისელებს მის შესახებ აქამდე არც არაფერი სმენიათ. თუმცა მათი მხრიდან მსგავს პროგრამაში ჩართვის მზაობა ნამდვილად არის. არასდროს არ მსმენია. დიდი სიამოვნებით ჩავერთვებოდი. საერთოდ პირველად მესმის თქვენგან, როგორც ყოველთვის მსმენია და ჩავერთვებოდი, რომ დასაქმებული რომ არ ვიყო. არა, საერთოდ არ მსმენია. ინტერესი არის ისე. დიდი სიამოვნებით ჩავერთვებოდი, მაინტერესებს. საინტერესო იქნება ალბათ. ოღონდ ჯერ ინფორმაცია უნდა მიიღო ალბათ რა არის საერთოდ, ხო? თბილისის მერიაში გვიხსნიან, რომ პროგრამაში 100-მდე კერძო კომპანიაა ჩართული, სადაც დაინტერესებული პირები გადამზადებას სამშენებლო, საინჟინრო დიზაინის, სურსათის, ინფორმაციული ტექნოლოგიების და ტრანსპორტის სფეროში გაივლიან და შემდგომ უკვე დასაქმების შესაძლებლობა ექნებათ. 2018 წლიდან მერიისა და კოლეჯი კარუსის ერთობლივი თანამშრომლობით ჩვენ გადავამზადეთ ძალიან ბევრი კადრი, რომელიც შემდგომში დღესდღეობითაც ახორციელებენ საქმიანობას. ჩვენს კომპანიაში გადამზადება და სტაჟირება გაიარა 50-მა და მეტმა ადამიანმა ყოველწლიურად, დასაქმებულთა რაოდენობა დაახლოებით შეადგენს 20-30 ადამიანს. ამ წელს უკვე პროექტში ჩაერთო საწარმო მომარშე, რომელიც უკვე პრაქტიკანტებს აძლევს საშუალებას, რომ გაიარონ თევზის ტექნოლოგია, ძეხვის, სოსისის ტექნოლოგია და ასევე პრაქტიკა გაიარონ მარშის მიკრობიოლოგიურ ლაბორატორიაში. მიმდინარე წელს თბილისის მერია 4000 უმუშევრად დარჩენილი ადამიანის გადამზადებას გეგმავს, საიდანაც მერიას მოლოდინი აქვს, რომ 3500-მდე ადამიანი დასაქმდება, ხოლო 500 პირს თვითდასაქმებული სტატუსი ექნება. რეგისტრაცია თბილისის მერიის მიერ შექმნილ ვებგვერდზე უკვე დაიწყო, რომელიც 10 ნოემბრამდე გაგრძელდება. იმუშავა თუ არა სახელმწიფო პროგრამა იმუშავე საქართველოდან და გამოვიყენეთ თუ არა მწვანე ქვეყნის სტატუსი, სანამ ის ქონდა და სანამ ევროკავშირი მიიღებდა გადაწყვეტილებას საქართველოს უსაფრთხო ქვეყნების სიიდან ამოეღო. კორონავირუსის ფონზე, როცა ტურიზმის ინდუსტრია ისედაც
უნძიმეს მდგომარეობაში და მუდმივად დახმარებას ითხოვს ხელისუფლებისგან წესით იმუშავეს საქართველოდან მაშველი რგოლი უნდა ყოფილიყო რაღაც ეტაპზე სახელმწიფო პროგრამის შედეგები სალომე მეცხვარიშვილმა დაითვალა სალომე სალამშვიდობის Diak Beka programmaši imušavės Sakartvelodan am droistvis sul chartulia 197 utskhveli. Es aris is ritskhvi, romle im adamianebis ritskhvi, romlemats gadaçpitas momdeno randomime tvis ganmalobashi imušaon Sakartveloshi da isini ukve chamovidnen kidevats kveqanashi. Mtlianobashi ki turizmis eronul administratsiats sakhelmtsipo programmaši chartvis miznit mimarta 1100-amde mokhalakem, madgan 700-amde ganatskhadi aris dakmaqopilebuli, tumsa kveqanashi jerjerobit chemosulia 200-amde adamiani. Როგორც ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში აცხადებენ ადამიანები, რომლებიც საქართველოში ჩამოვიდნენ როგორც COVID უსაფრთხო ქვეყანაში და ისინი აქედან აპირებენ, რომ მუშაობა გააგრძელონ მომდევნო 6 თვის განმავლობაში, არიან ისეთი ქვეყნებიდან, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ავსტრალია, რუსეთი, უკრაინა და ასე შემდეგ. მიუხედავად აღნიშნულისა, სპეციალისტები, ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პროგრამა იმუშავეს საქართველოდან არ შედგა და 200 ადამიანი არ არის ის რიცხვი, რომელზეც შესაძლოა ითქვას, რომ ეს პროგრამა იყო წარმატებული და ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ პროგრამის ჩავარდნას რამდენიმე კონკრეტული მიზეზი ჰქონდა. საქართველოში მოხვედრა წარმოუდგენლად რთული იყო აი ამ პერიოდში. ერთადერთი დარჩენილი იყო აირზენეს წყალებში, რო ვთქვათ, ჩარტერული რეისები, რომელსაც ჩარტერის სტატუსი მიიცეს, რომელიც წარმოუდგენელი ფასებია, აი აღემატება ყველანაირ ლოგიკას აბსოლუტურად და ალტერნატივა იყო რომ ჩასულიყვნენ ტრაბზონში და ტრაბზონზე გამოსულიყვნენ მანქანით. 166 კაცი, ვინაც 366 კაცი ეს არ არის ხო ქვეყნისთვის მაღალი მაჩვენებელი. მე მაინც სამწუხაროდ ესეთი მოლოდინი მაქვს რომ გაზაფხულამდე არაფერი არ იქნება, ანუ ტურიზმის მხრივ სამწუხაროდ ამ აპლიკაციის შექმნაში კერძო სექტორის ჩართულობა არ იყო. ანუ წარმოიდგინეთ, თუ დარეგისტრირებულია 700-მდე კომპანია, 700 კომპანიას მინიმუმ 10-12 ასეთი ოჯახი რომ ენახა, რომელიცაც მწვანე ზონაში უნდა ცხოვრება. წარმოიდგინეთ, რამდენი ადამიანი შემოვიდა და შესაბამისად სტატისტიკური მონაცემები და დღეს არის ეს მინიმუმ გააჩმაგდებოდა. თუმცა ტურიზმის სექტორის უკმაყოფილო წარმომადგენლებთან ერთად არიან კმაყოფილი სასტუმროებიც, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ პროექტში იმუშავეს საქართველოდან ჩაერთონ და ისინი მზად არიან იმისთვისაც, რომ ამისთვის დამატებითი ხარჯებიც გაიღონ, როგორიც არის მაგალითად დაცვის ხარჯი, იგივე ექიმის ხარჯი. მიუხედავად იმისა, რომ სასტუმრო ადამოსთვის ეს პროექტი წარმატებული გამოდგა და ისინი, მათი სტუმრების უდიდესი ნაწილი სწორედ ამ პროექტის წარმომადგენლები არიან, სწორედ დამატებითი ხარჯები აღმოჩნდა დაბრკოლებით ყოლება სხვა სასტუმროებისთვის, რის გამოც მათ გადაიფიქრეს პროექტში ჩართვა. ხავათიანი ფასი შევედით, იმიტომ რომ ისიც წარმოვიდგინეთ, რომ 8 დღე ადამიანს არ აქვს უფლება არჩევანის. რომ მოდი იცი რა, ახლა მე ერთი დღე აქ ვიქნები, მე 3 დღე გესაუში, მე რაღაცა ბინას ვიქირებ, ამიტომ გავიგეთ, რომ ეს იყო 8 დღეზე უნდა შეგვექნა ისეთი პაკეტი, რომელსაც ხელმისაწვდომობა იქნებოდა ადეკვატური და გონია რომ ამ კონკრეტული სასტუმროს წარმატებას თვლი რომ არის წარმატებულად ოპერირებს ამ პროექტში და ყავს არაერთი სტუმარი შეთაშორის პირველივე დღიდან და უფრო და უფრო იკრებს ძალებს და შედის მოთხოვნაში სასტუმრო ადამო არის ის რომ ფაქტიურად შევედით ძალიან ადეკვატური სწორი ფასები ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ მოლაპარაკებების დაწყებიდან დაახლოებით ერთი თვის ვადაში დაადასტურა და დაეცანხმა ტურიზმის სექტორის წარმომადგენლების მოთხოვნას, რომ ისინი ერთ-ერთ მომწო მხარეთ ჩართულიყვნენ პროგრამაში იმუშავეს საქართველოდან, რაც ტურისტულ სექტორს საშუალებას მისცემდა, რომ უფრო მეტი ადამიანისთვის მიეწდინათ ხმა საზღვარგარეთ და უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოთ სახელმწიფო პროგრამაში იმუშავეს საქართველოდან. თუმცა როგორც აღმოჩნდა უკვე დაგვიანებულია გამომდინარე იქიდან, რომ საქართველო როგორც COVID უსაფრთხო ქვეყანა ევროკავშირმა ამოიღო მწვანე ქვეყნის მწვანე ზონის სტატუსის მქონე ქვეყნიდან, რაც ერთ-ერთი მთავარი მასტიმულირებელი იყო უცხოელებისთვის საქართველოში ჩამოსასვლელად და აქ რამდენიმე თვის განმავლობაში დასარჩენად და აქედან დისტანციურად სამუშაოდ. ძალიან მწუხარ, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებით შეიძლება ითქვას, როგორც ასე ვთქვა, დასკვნა, რომ მწვანე ზონის სტატუსი ყოველ შემთხვევაში იმ ეტაპზე, როდესაც ჰქონდა, ჩვენ ვერ გამოვიდა. თუნდაც მცირე დროის ნიშა რომ გამოგვეყენებია და მესიჯი ბოლომდე მისულიყო, წარმოიდგინეთ, მივიდა მესიჯი, აუ რამაგრები არიან, მწვანეა, მაგრამ აფერი არ დაფრინავს ამ მწვანეში.
და ფრენა რო დაიწყო, მწვანე აღარ აღმოჩნდი. მით უმეტეს რომ მოხდა საოცრება, როდესაც სახელმწიფომ არაფერი არ იღონა და არანაირად არ განშურიტა იმას, ის რომ რა განშურიტა მაგას უნდა რომ ბათუმში და აჭარაში დიდი რაოდენობით ხალხი იქნებოდა, ქართველები აღმოჩნდა რომ არა მარტო ქართველები. სადმე პატიჟებოდით იმ ხალხს მართლა რომ გატედილი ყოფილიყო ყველა თურქის ისა რა ქვია ლუფთანსას ყველა ფრენა და ჩამოსულიყო ასობით კაცი. სადმე პატიჟებოდით ადგილ იმ ადგილას სადაც არც პოლიციელი, არც სახელმწიფო მეთაური, ადგილობრივი მეთაურები და ბიუროკრატია ნიღაბს არ ატარებდა და არც არავის ეუბნებოდა ატარებდა. ამასობაში კი კორონავირუსის გამო ერთ-ერთი ყველაზე დაზარალებული სექტორი, როგორიც არის ტურიზმის სექტორი, კოტრდება და ამას სტატისტიკაც აჩვენებს. მადლობა სალავე მეცხვარიშვილს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. დღის ამბები გელით 18 საათზე, რომელსაც თამაში ერთგზე გაუძღობა. მადლობა ყურადღებისთვის. თამაში.